ცივი არა. ისმის ჩემი? ვაუ, მოგესალმებით. მოგესალმებით ყველას ძვირფასო მეგობრებო. მერე რო ვიძახი რომ არ მესმის მეთქი ამ ტიკტოკის, რა ვიცი, გიკვირთ ხალხო. მეთქი ამომიყვანე, მე თვითონ უნდა გამომეგზავნა ესე იგი ეს. მოკლედ, არ ვიცი, წავიკითხე სხვადასხვა კომენტარები აქ, რაღაც ძალიან სისულელე კომენტარები ბოდიშით და ამ სიტყვას გამოვიყენებ, რომელიც ძალიან არ მესიამოვნა. ლიგაო, ანუ ვიღაცა მოსწონსო თუ ვიღაცას მოსწონსო. ვინ მოგწონს გოგო შენ რა გაჩერდები? ხო და მეგობრებო, მეც გაჩერდები. ვინ მოგწონს შენ? მე ვინც მომწონს ის მომწონს ჯერ ერთი. ხო. მეორე წინდე მიმართება მინდა გავაკეთო. მიმართვა ხო, მადლობა ბოდიშით. ხანდახან მეშლება ხოლმე, ყველა მიცის. მიმართვა მინდა გავაკეთო ყველა იმ ადამიანის მიმართ, ვინც მსგავს რაღაცეებს წერს და ცრუ ინფორმაციას ავრცელებს ჩემზე. ნუ ავრცელებ ცრუ ინფორმაციებს, გაეცრიეთ აქედან. ხო, ნამდვილად ეს არის არასასიამოვნო და არასწორი ქმედებები, როცა თქვენ აი ცდილობთ, რომ თქვენ ცდილობთ ესეთი მსგავსი კუთხით თან ღალატიო და რაღაცაო და ესეთი რაღაცის გავრცელება მიუღებელია, არ შეიძლება. ჯერ ერთი მე ძალიან რთული ადამიანი ვარ, აქედან დავიწყოთ და მეორეც კიდე არ ვიცი რისთვის და ვინ აკეთებს და წერს მსგავს რაღაცეებს და ცდილობს რომ რაღაცნაირი ჩამოვარდეს და მე გამაშაოს და რაღაც ღალატიო და რაღაც სისულელეები, მოკლედ, ანუ ძალიან დიდი თხოვნა არის თქვენთან, შეწყვიტეთ ესეთი ქმედებები. ნუ ავრცელებთ ცრუ ინფორმაციებს, გაეთრიეთ აქედან. ხო, დიან. ხო, რა ვიცი, ვთქვი ჩემი სათქმელი და არ ვიცი, ეხლა მარტო გულებს ვხედავ და რა იქნა ის ადამიანები, რომლებიც წერდნენ. გოგო, მომისმენ ერთ წუთი, ნუ მოსეთი, მე ერთი წუთი რაღაცას ვიტყვი შეიძლება? ისმენ, რა თქმა უნდა. ანუ მე არ მიმიქცევია მაგაზე ყურადღება და შენ რატომ მიაქციე? იმიტომ რომ, ანუ, რატო უნდა დაიწეროს მსგავსი რაღაცა? რატო არ უნდა მივაქციო ყურადღება, რაც ჩემზე ცრუ ინფორმაცია ვრცელდება? და ჰეითერები არიან, ჰეითერები. წავლენ, გაიტანენ და ილაპარაკებენ ამ ყველაფერს. არავინ არ ილაპარაკებს შენ ყველა კარგად. აი მე მშვენივრად ვიცი მე როგორ იცის ბოროტ ადამიანებმა და ბოროტ ხალხმა გადატრიალ-გადმოტრიალება და ლაპარაკი. მე არ მინდა რომ ჩემზე გაავრცელონ ცრუ ინფორმაცია და ტყუილ უბრალოდ ილაპარაკონ და გამაშაონ. რატო? ანუ ხალხნო აღარ ვართ ჰაუსში, დაივიწყეთ, პროექტი დამთავრდა და ნუღათ ესავთ ამ სისულელეებს რა. ცრუ ინფორმაციებს. გოგო. დღეს რაზე დამირეკე გახსოვს? მოდი ეხლა არ გვინდა მაგაზე აქ საუბარი, ოკეი? არა, ხო, მაგრამ ისე თუ გახსოვს. მახსოვს მშვენივრად. გამარჯობა შენ. გამარჯობა შენც. ხო, ეხლა მოვრჩი მე საუბარს, ჩემი სათქმელი ვთქვი და დაგემშვიდობებით, უნდა ჩაი დავდიო. რა ხდება ძიგუშა, რა თემებში? რავი, რაც ხდება, ბიჭო. ვერ ხედავ? არ ვიცი, რა ხდება? აი, სისულელეებს წერენ ჩემზე. ვიზი, ცემო პატარა, შენზე? ხო. არ მიაქცია ყურადღება. შევეცდები. კარგით, აბა დაგემშვიდობებით, ცოტა თავი მტკივა და ჩაი უნდა დავლიო. მიდის ბოგამ. ჩაი არა. წამალი დალიო. თავი თუ გტკივა. ხო, წამალსაც დავლევ. დიანა, ხვალ უნდა დავდოთ, იცი, მეორე ნაწილი? ალო. ალო. ეგ შენ დალიო. ხვალ რომ უნდა დავდოთ მეორე ნაწილი, იცი, ეგ შენ დალიო. მე რა, წამალი? რა ვიცი, ხო, აგ დაგიწერეს. კარგი, მოკლედ წავედი მე, ხო? გესმის? ხო. კაი, წადი, მიდი დალიე ჩაი. აი. აი, აი, აი..